და მეგობრებო, დიდი პაუზის შემდეგ გიბრუნდებით ჩვენ საფეხბურთო ჩელენჯით. ნახეთ რა სილამაზეში და ჩვენი სტუმრები არიან დღეს. აჩი ჯაიანი, ქსენსუსა, ქიმერა და რა თქმა უნდა უცვლელი წევრი ვანდერა. ძმებო, როგორ ხართ, აბა? კარგად, ძალიან მაგრა, ძალიან მაგრა ვართ, გენეცვალეთ, მაგრამ ასწორებს. ხო, ვიცი რომ შენ გევასებ ესეთი ამინდები და მაგიტო დაგიძახე სპეციალურად. უნდა გავკაშდე. უნდა გავახე ქიმო, ჩემი ძმა. გენეცვალეთ, ძმა. ძმებო, სულ გვექნება სამი ჩელენჯი. ანუ ორ ჩელენჯს ვინც მოიგებს, შეგვიძლია 2-0 და დავამთავროთ, წავიდეთ სახლში. ბაზარი არაა, დავა. მე და აჩი დაუპირისპირდებით ქიმერას და ქსენსუსას და ვნახოთ რა იქნება. და მეგობრებო, TikTok ედითები დაბრუნდა, ჰეშტეგი ესე არა, მოტაშუსო. არა, მოტაშასდება 13. და მეგობრებო, TikTok ედითები დაბრუნდა, #13. ხიდეშა 13. გავიყინე და მეგობრებო, TikTok ედითები დაბრუნდა, #ხიდეშა13 და ჩვენი არხი გამოიწერეთ და ალაიქეთ ვიდეო ბიჭების არხი. და ისა ედითები რო გააკეთო, პრიზი რამე არის თუ? საუკეთესო ედითის ავტორს გადაეცემა 100 ლარი. და ბიჭების არხი აღწერაში იქნება, გამოიწეროთ ქიმერა, ქსენსუსა, აჩი და ვანდერა. უკვე ბოლომდე იხდის 2000 გამოწერზე მეგობრებო და მოდი დავიწყოთ პირველი ჩელენჯი. პირველი ჩელენჯი იქნება ვანდერა გვიწვდის ბურთს და ჩვენ უნდა მივიღოთ ამ კონუსებში და უნდა დავარტყოთ. კონუსების გარეთ თუ გავიდა ძმებო, კარგად იყავი, ვეღარ დაარტყ. თითო კაც ექნება სამი და მოდი მე დავიწყებ. აია. აი ვანდე! დაბრუნებაც ესეთი უნდა! ბრავო, ხიდეში. 1-0. ვაიმე! არ ვიხარ. მივიღე. სამი შეხება მეგობრებო. გამეყინა. რატომ შეგიძლია მიიღო ჰაერში. ხო, მაგრამ ხელზეც მოხვდა. კარგი ხარ? დაამუშავე? აუ, დაგვარ. ვანდესიტი! შენი ვაიმე! ქიმერა მეგობრებო, წავიდა ქიმერ. დაგლიჭებული. დავაი. ესე ხარ რა ჩაწოდება? საღო? ჩემო ხო არ გადო. რა შეაგდო ნახე. დავაი, გამოვი. რა მოკი ეი. კაი, არა, კაი. არა. შეგიძლია. ვანდე რაღაცა ქენი ტო. გამოდი ვანდე. ვანდე გამოდი. არა რა ვანდე. დავაი, კიდე ერთი. შეჩი. შეს კაი. რა ვანდე. მაგარა უბერა. ეგ არის. აბა რა. აჩი, დავაი მოიკრიბე ძალები. ამხელა თოვლია. აჩი, ჩვენ რო ვიცით, აჩი, ბრაზილიური. წამოიქი აჩი, აი ეს გამიკეთე ბრაზილიური შენის. აბა რა. ბრაზილიური ფაველადა. აბა რა. გამოვშვი. დავაი, შეაგდე. აჩი, არ შეიძლება, აჩი. აჩი! არა, აჩი, არა, აჩი, არა. ეგრე გააგზავნე. დავაი, კარგი ხარ, გენეცვალე, მიდი აჩი. არ მიიღო, ვაფშე ვერ მიიღო. ნახე, ნახე. აი, ნახე, აჩი. ნახე. აბა რა, ბაბუ, ეს შეაგდე. ესეთი არ გეკადრებოდა აჩი. ცოტა ლამაზი უნდა დაგეტყვა. აჩი, შეაგდე. ეგრე რო დავარტყა მოშნა? აბა რა, შენ თუ გინდა, მაგრამ ჩვენ არ გვაწყობს. ჩვენ გოლი გვინდა. აჩი! აჩი! 3-2. სამო, მიდი, აბა შენიც, ძმაო. გადმოვაგდე. ვანდე! არ გამაღალატო? ეს საბერძნეთში თამაშობდა როდისღაც? არა. არ არის, არ არის, არ არის, არ არის. შევიდა თუ არა? არა, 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 არა. ეხლა ორი უნდა შეაგდოს, ხო? ვაიმე. ორი უნდა შეაგდოს და დაგვეწიონ. ორიდან ორი, სამო. მაგრამ აბა რა, სამო. სამო სამო ჩემიანი ხარ. მეგობრებო, ანგარიში არის 1-0 და ბიჭები მგონი ცოტა ხასიათენ გამოდიან. ნახოთ შემდეგი ჩელენჯი. მეგობრებო, ანგარიში არის 1-0 და შემდეგი ჩელენჯი იქნება. თითო მოთამაშეს ჩაუწვდია სამჯერ თავისიანები და ერთი შეხებით უნდა დავარტყოთ. ერთი შეხებით იქნება დარტყმა. და რა მაინტერესებს, ჩაწოდება თუ გაფუჭდა თუ გაცუდდა რა ხდება? არა, მაგ დროსო, ანუ მაშინ კარგად იყავი. დევიდ ბექემის მოვდიონა ჩავთა. კაი. მეგობრებო, გამოიწერეთ არხი და ალაიქეთ ვიდეო, არ დაგავიწყდეთ. მე დავბრუნდი. აჩი! ისმენ. ჩვენი ბრაზილიური გააკეთე რა. სადვარ? აუ, გამეყინა თითები და ფეხით. დავაი, აჩი! აჰა, აჩი! აჩი! კაი რა! ბეთლის მერე დარჩი. მოდი აქ, მად მარტო ნუ ხარ, მოდი ჩვენთან. ბიჭი! მოდი ჩვენთან, მოდი. მარტო ნუ ხარ მანდ, ხო, მოდი. ხო, აა ეს ჩვენიანი ავს. ბავშვი მეგონე, ჩემი კარგი მოდა. მე შე. თავზე ჩავიწოდე დედას მოუტო. აჰა, ბაბუ. აჰა, ბაბუ! არა, ბაბუ, აი. ზიზუ! შეაგდე, აბა რა! მე ვანდერ გადახტი ხოლმე რა. ჩვენ ეხლა ეს გადახტი ხოლმე. ეს დამიფიქსირეთ რა. კაი, ვანდერ, კაი რა. შევი. ქიმერ, პროსტა მითხარი სად გინდა? იმენა აქ დამასვი. იმენა, აი ესე. იმენა აქ დამასვი. ვაიმე! კაი იყო ძმაო, კაი იყო. იმენა ხო დაგასვი. მე ვარ დებილი პროსტო, დავაი. იმიტომ რომ მე ვარ დებილი. ჰა, ქიმ. აჰა, ეგ ვაიმე! ცუდი იყო. ა ბოლოა ძმაო. ქიმს. ეგა. ვაიმე! არა უშავს, არა უშავს, 3-დან 2, არა, აჩი მიდი. ჩემ საყვარელ ფეხბურთელს დევიდ ბექემს ეძღვნება ეს პასი. ვაიმე! აუ! ვაიმე, თოვლი უჭამე. ცოტა რო ისე აღტარიყავი. არა უშავს, კაი იყო ვაიმე გვერდი მეტი. ვაიმე, ჩემი რა შვები. 2-დან 2, ერთი კარგი ჩამიწოდე, შევაგდოთ, ო. აჰა. აუ, თავი მეტკინა რაც კიდე. ეგრე გააჩერა ჩემი მაყეტელას თოვლმა. აუ, ეხა ქიმერა ნასოკით ჩამიწვდის, ხო? დავაი, ვანდერ. შენ დედის აი, აბა რა, აბა რა. ვანდერ, აიღე, ხო. გამო, შეცემა შეგიც. აუ, გამო, რა შეგიძლია, ბიჭო. ბიჭებს ვისვეთ რა, ფორა ვისვეთ. შენ მოგ. მეგობრებო, პატარა ინფორმაციასაც გეტყვით, პატარა ძალიან YouTube-ზე ძალიან მაგარი რაღაც პროექტი შემოდის მალე და ეგეთი რამე საქართველოში არ მოხდარა, ჯერ მალე ნახავს ყველა, ჯერ არ ვიძახი. ასე რომ მეგობრებო, შადი აღწერაში და წინასწარ გამოიწერე მონიშნული არხი. ვანგარიში არის 1-1 და გადამწყვეტი ჩელენჯი. ვინ უნდა იკოტრიალოს თორში, გავიგებთ ამ ჩელენჯში. ხო ხართ მზად? მე მეგობრებო, კლაუსტროფობია მაქვს და ძალიან ცუდა. ანუ მე არ დავაი, დავიწყოთ. დავიწყეთ, დაიცა. მეგობრებო, შეგახსენეთ. მეგობრებო, შეგახსენებთ დაბრუნდა TikTok ედითები, #ხიდეშა13 და გააკეთეთ, მოიგებთ ფულს. ხო ეგრე, აჩი? ეგრე არის. პირველი ორ გოლს ვინც გაიტანს მოიგებს. ანუ ორამდე ვით. დავაი ბიჭო, მოდით, დავაი. დავაი. კაცი, მე ვარ. მე ვარ. მე რო ხედავ ამის დედა შემეციტო. ადი. არა, ო. ჩვენია ვანდერ მოგვეცი. დავაი. აი ისა ვერ ხედავ ამის დედა. აჩი, აჩი, სურჩაში მოგეცი. აჩი, შენ. სად დედის ყვაშია ბურთი? გოლ! გოლ! რა ხდება ძმებო? აბა რა ბიჭო. აჩი, პატარა აღნიშნე, აჩი, პატარა, პატარა. გოლ! აზე ხა. ოპა! ვა, რა მწარია. მოდი, მოდი. აქ, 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 წავიდ, წავიდ, წავიდ. ო, მე შეჩი. დავჭა ხიდებში. აჩი! მე ვარ შეჭერა. მომე, მომე არის, მომე, მომე! მომე არის. არა. დანდობა არ იქნება. ბიჭო, აა, ჩემი. ო, ჩემი. ხო გავიტანე? არა, არა, გაიტანე. აა, ჩემი ჩვენია, გასაგებია მომე. რა. ერთი წუთი, ერთი არა, ბიჭო, სად გაიტანე? შეჩემა, გარდასახვა დაარ. ხიდებში. დავაი. და სადაა ბურთი? წადი, წადი. მიდი გასხვევ. მომე. შენ წამოიღე, მე ამათ გავანეიტრალებ, დავაი. დავიწყე. წავიდა. ვა! წაიღე, წაიღე. შენ. შენ. ვაუ. ქიმერ, მიდი, მიდი, მიდი. პას, პას. მოდი, აგერა, შეჩუ. ვა! მოდი, წვანა მიდი. ვაიმე, სად? მიდი. აა, შენი. ცუდად ვარ. მოიცა. აჩი რო დამეჯახა და წაიქცა. ბიჭო, ვერ ხედავ ვაშე, ვერ იგებ ისაინაგე. ბეცი. წადი, წადი აჩი. მალე წადი, წადი, წადი შეჩემ. ჩემ პატრო, პატრო. შეხარ, შეხარ, მოდი. შეხარ, შეხარ, მოვიდე. აა. გოლი, ია! აჩი! ვამო! არის. ბრაზილიამ გაიმარჯვა. 2-0 ბრაზილიანოს, აი. აი, გავიქცე. უსაბია მინა ნინო ტარარარარა. ჩემი თმინდა გავიქცე. ება! სესუს რა ვქნა ძმაო? წაგება და მოგება ძმები არიანო. როცა გავიყინეთ? მე მგონი ლაიქს იმსახურებს მეგობრებო. თოვლში ამ სიცივეში რო გამოვედით, გადავიღეთ. ძალიან ცუდად ვარ, მართლა ძალიან ცუდად ვარ. და რავი, გამოიწერეთ ხიდეშას არხი უეჭველ. იმიტომ რომ იმსახურებს რა. ძალიან ბევრი არ იზავს ამას, რაც ეხლა ხიდეშას უშვება. დასაფასებელია მინიმუმ. მადლობა, მადლობა ძმებო, მადლობა რომ მოხვედით. და ჩემო გამომწერებო, ყველანი გადადით, გამოიწერეთ აუცილებლად. და დავუწეროთ ხიდეშასო პოტუა. მაგარი მეწყვილე იყავით ხიდეში. გამოიწერეთ ბიჭების არხები, დაალაიქეთ ეს ვიდეო. მეგობრებო, გათამაშება დაიწყო TikTok-ზე #ხიდეშა13. გადი აღწერაში და წინასწარ გამოიწერე მონიშნული არხი. და ძალიან მაგარი რაღაცები გელით წინ.